ზდ ბანდა დღეს დათუნას უნდა გავუკეთო საჩუქარი. დათუნა არის ჩემი პატარა ძმა, რომელსაც ალბათ უკვე ყველა იცნობთ და 1 იანვარს აქვს დაბადების დღე, თან ახალი წელია, ასე რომ iPhone-ის ყიდვას ვაპირებთ. მე საბა და ჩემი ლოვე ვართ. და აი ძალიან ბევრ რაღაცაში უნდა გადავუფუთო და ისე მივუტანო, რომ ვერ მიხვდეს რა არის. ეხა ვიყიდით, მაღაზიასთან ვართ. სავარაუდოდ ვუყიდით, შვიდს ვუყიდით და დანარჩენს ნახავთ რა. მე შენი პატარა ძმა ვარ. ხო იცი? მაღაზიასთან ვართ, არ განახებთ, იმიტომ რომ არ გვიხდიან. A few minutes later. ტელეფონი დავითრიე უკვე. ნელა შეჩემ. ეხა ავდივართ სად? სადა ვაგზალი, პასაჟი, მასაჟი, რა ვიყო, რა სადაც. კარჩე, ეხა ავდივართ ვაგზალზე, ამ ტელეფონს გადავფუთავთ, კიდე გადავფუთავთ რამე სხვა ყუთში ჩავდებთ, მერე კიდე გადავფუთავთ რამე სხვა ყუთში ჩავდებთ და კარჩე ნახავთ რა. გეყოფე. ჩემი ულამაზესი ლობე, რომელსაც კამერის წვენია. გამორთე. დაცვა, გამორთე. გამორთე! ნახეთ როგორი შილაკებიანი გოგო მყავს. გვალახე, ნახეთ როგორი შილაკები აქვს. ულამაზესი. რა ქვია მაგას? რა ქვია? ძროხა. ძროხები. მოდი ავარია გავაკეთოთ და ბევრი ნახვა იქნება. ჯოგ-ჯოგას ეხა შევუფუთავთ. სამი მეტრო ლარი? ჯოგ-ჯოგას ტელეფონი. იყოს ხო? ხო, ეტევა, ხო, ეხა ერთი ყუთი კიდე ნახე. კაროჩე ბურბუშელებს ყრით დათუნას ტელეფონზე. დავაი, დავაი, მიაყარე, მიაყარე. ხა ეს ჩავუშვათ აქ. ეგრე, კარგად მას მან ჩააწერ. თუგო რა გინდა ტელეფონი? იო ეს აღარ ჩანს. იქ არ დაგივარდე ცოტა. კაროჩე ეხა მივდივართ მაკში. ჩვენ შევჭამთ და ამ ყუთში ჩავუყრით დათუნას პლუს მოხადე ბურგერები ჩავყრით და ცოტა ის იქნება რა ქვია შესავალი ხო? ერთი ამ აბა შენი ბრალია ძმა გადმოიყარა ყველაფერი. კაი. კაროჩე მაკში წავიდა. ბოლო ვინ არის? ჩვენ. გონი. არა, თქვენ მოხვედით მერე ხო? ვიყავით. დეა, ეს შენია ხო? ეს ორი რატოა? ბიგ მაკი. ბიგ მაკი ჩემია. ატყრია სუბურგერებია კაროჩე რა. და ეს უნდა ჩავყაროთ იმ ყუთში. ეგ არის. კაროჩე ეხა აქ ჩავუშვათ. ესე. ერთი ბურგერი, ორი ბურგერი, სამი ბურგერი, ექვსი ბურგერი. კიდე ერთი ბურგერი. ბურგერები არის, პროსტა ცოტა კიდე ჩავმალო არ გამოვა? ამას ეგონება ბურგერებით სავსე. ოხერი. დათუნას საჩუქარი სრულად მზად არის. კაი, ეხა ჩვენც დავითრიეთ რაღაცეები უცბად შევჭამთ და გავარდებით სახლისკენ. სიცოცხლით სავსე ქალაქი. რა უსაბა მერე? რა ის სიცოცხლით სავსე ქალაქი. რა იმე გაწყდა ნახევარი პლანეტა და მარტო რა ის სიცოცხლით სავსე ქალაქი. ჯოგ ეხა უნდა გადავიღო მე ანბოქსინგი. ხო და თუ გინდა მოდი. ეს რას უყურებ? რას უყურებ? ეხა ეს სად გახსნი ძმა? სად? აი აქ აი აქ, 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 აქ. მოდი ძმა. თოვლის ბაბუამ გამომატანა ჩემთვის, მაგრამ გაგახსნევინებ. კაი, გატყვევ. შენთან გამომატანა თოვლის ბაბუამ. რა არის ეს? რა არის ძმა? ერთი წუთი ქვემოთ რაღაც. ბურგერები? ბურგერები არ შეიჩნიე? ხო, ეს რამდენია? ჩემი კაი. ამოიღე ის, ამოიღე. ოპა, ოპა, გაგვაქტა. ეს რა არის? რამდენი? რამდენია? გაქვს? რა არის ძმა? ჩემი კაი. არ დაგივარდეს. როგორია? შვიდია ძმა. აა, ჩემი კაი. ცუდად აჯიკა, აჯიკა. ნახე თან შენ რო გინდოდა ისეთი ეს ჩასდებში კი არა, ეს მარტო შავი. შავი ხო გინდოდა? ნახე. აი, ჩაწერს ეხლა Brawl Stars, Roblox, Discord-ს ჩაიწერს. პირველი რა თამაში უნდა ჩაიწერო? პირველი ვიწერთ Brawl Stars, როგორც ყოველთვის, მეორე Roblox. გიოს და ტასოს ხო ათამაშებ? რა? გაგიხსნა? აჰა, ძმაო. ო. არა, ის უნდა, გადამყვანი. აა, ტასო. გიო, არ გიყვარს ბურგერი? კი. მერე? გიო. დათო შეგეცი ბოლოს. მართლა, მართლა, პროსტა გამომაყენეს მამა. ტიპი დაიგრუზა, შეხედე, ეგრევე ჭამა დაიწყო. კი, კოჭო რეაქცია მე მგონი ნიკა. თამაშების ჩაწერას მერე ვიჩალიშებთ, იმიტომ რომ აი კლაუდი უნდა და მთელი ამბების დაყენება, ხო და წავედით, ხო? წავედით, ბრატ. Brawl იქ Stars-ში. ჩაეხუტო მაინც ხო იცი რო უნდა. აი ფუ ორი ერთნაირი ღმერთს ვიცავ. ამას ჩავსვამ, ამას ჩავსვამ. იმედი მაქვს მოგეწონათ ვლოგი, დათუნა გახარებულია. ხარ. გამოიწერეთ არხი, როგორც ჩემი ასევე დათუნას არხის ლინკი აღწერაშია და შემდეგ ვიდეომდე. კარგად. უი, განათებები დამიყენეთ ოთახში? ხო, როგორ გავქცე, შევალ სტარტ, სტოპ. ხო.